ტელეფონშია კიდე ჩავარდნილი რა. რა გინდა მამა ბოლო-ბოლო გამაგებიე მამა. შენ ოჯახაშენებულო გამაგებიე მამა რა გინდა ყოველ კვირაში რატო ვარ სკოლაში დამარებული გამაგებიე. ერთი კვირა რო ჩამაგდები ვარ შეიძლება? შენ ახლა მოსწავლე თუ მე? ა? ყოველ დღე რო დავდივარ რა. მომისმინე ახლა მითხარი ბარემ რა დააშავე გამაგებიე? რა დააშავე გამაგებიე? მითხარი ახლავე რომ ცოტა ვიყო შემზადებული და გული არ გამიყეთქოს დირექტორმა იქ რო შევედი. რა ვიცი, მე არაფერი არ დამიშავებია და რატო დაგიბარეს არ ვიცი. შეხედე ახლა მე, შეხედე ახლა მე რას ასალებს ენას. მასე მეუბნებოდი იმაშიც, რა ქვია, წინა კვირაშიც. არაფერი დამიშავებია და გამატანა წყალზე დირექტორმა მოსული რომ ვიყავი აქ. რა გაჩხუბებდათ ბიჭო, ერთი გამაგებიე რა გაჩხუბებდათ კლასები. რა ვიცი, აბა, შენ არ მითხარი, ძმაკაცს გაჭირვებაში არ მიატოვო? ხო და ჩხუბობდა და მეც დავიწყე. შეხედე ბიჭო, მერე ბიჭო რაღა ბუნტის თავს და ჩხუბის თავს უძმაკაცდები და უმეგობრდები ერთი გამაგებიე. ცოტა პატიოსანი ბავშვები, იმათა რო იმეგობრო. არ კიდე ჩხუბი და რა სავალდებულოა. ბიჭო, დავალება გადააწერიე, მოყოლის დროს უკან ნახე. არ შეიძლება ამით რო დაეხმარო, მაინდამაინც რო უნდა უბათქუნო და იჩხუბოთ. მოყოლის დროს რო უკან ნახე, მაგიტო დავიწყე წინაზე ჩხუბი. შეხედე ბიჭო რა სიგრძე გაქვს. მამა დიდ გორის ბრძოლას რო უნდა მოყვეს ბავშვმა და მენდელეევის პერიოდულ სისტემას უკან ნახებ, არ ხდება ჩხუბი, აბა რა იქნება? ეს არის კიდე რითად დაირეკა ბიჭო, ხო დავაღამე აქ ამ რომელზე გამოდის მამა გაკვეთილი? გაკვეთილი მამა 15 წუთში მთავრდება, მაგრამ მე ახლავე შემიძლია ზარის დარტყმა. შეხედე ბიჭო, შეხედე ბიჭო, აქ გერ ვდგავარ ახლა შენ წინ და მაგას მე ვუმატი რა და შენ მე რო არ ვიქნები რას მას უყურე შენ. ეს რა ეს თქვენ ჩამოგიჭრათ 250 ლარი ონლაინ თამაშ PUBG-დან. ხო მამა, მე ვიყიდე ახალი ტანსაცმელი ჩემი პერსონაჟი. რა იყიდე ბიჭო, რა იყო 250 ლარი ხო? ყოჩაღ მამა, ყოჩაღ შენ. 250 ლარი პერსონაჟისთვის დახარჯე ტანსაცმელი უყიდე და შენ იარე იმითი, რა ქვია, გამოვთმუნილი ბოტასით. ხურდას რო ცნობ არიოლია თუ რეშკა ფეხის დადებით. იარე მასე, ხო? კაკაზე თუა მოსული შრომელთან ერთად შემევიდეს უთხარი. აუ, ეხლა ვიყვეხ ფოგარი, არ მინდა მეტი არაფერი. გამოდი ახლა. გამოდი აქეთ. წამოდი. აი ახლა არ გამიპოვდეს გულს დირექტორი და შეიძლება პატივცემული. ერთი წამით არ შემოხვიდეთ ბოდიში, ერთი წამით. მობრძანე, შემობრძანე. ეს ახლა რატო დავიხურე რას? მაინც სიფრთხილეს სასტიკივა თავი ხო იცი და მაინც რა ვიცი ეს. შეხედავ ამბობ შეხლა მივყვებით ალბათ. სიფრთხილეს არა მას, მაგრამ თქვენ მოგიჩათ თავი? ხო ხედავ? ხო ხედავ როგორი ბავში არის? ხო ხედავ, ხედავ? აი ამაშია საქმე რა. აი ესე შემოვა გაკვეთილზე და ასე ესვრის იუმორისტულ ფრაზებს ამ იმას, რა ქვია, მასწავლებლებს. მერე პატივცემულო ახლა იუმორისტულ ფრაზებს თუ ისმის, ეგ კარგია, ესე იგი ბავშვს იუმორის გრძნობა აქვს რა. რას ამბობ ბატონო ჩემო რა, რა მაგას ამართლებთ ახლა? წაიყვანეთ მაშინ იუმორისტულ გადაცემაში, კაცო. ბიოლოგიის გაკვეთილზე შეიძლება? ბიოლოგიის გაკვეთილზე შეიძლება რომ ასე მინიატიურები აკეთოს ბავშვმა? გეთანხმებით ახლა კი გვინდოდა იუმორისტულ გადაცემაში სადმე მიგვეყვანა, მაგრამ ხო იცი ახლა პატივცემულო ეგ როგორი თემა არის და იგი რომ ახლა თუ არ ყავს ვინმე ახლა იმ იუმორის სფეროში ისე სად მიიყვან და ვისთან მიიყვან ბავშვს და რა იუმორისტული პანჩონი თუ არ ამოგარტყა ვინმე არ გამოდის ასე მარტივი არ არის. არაფერში არ გამოირჩევა ბატონო. არც სწავლაში გამოირჩევა, არც ყოფა-ქცევაში გამოირჩევა და ჩემი თუ არ გჯერა, ანატომიის მასწავლებელს კითხეთ. ანატომიას არ ვასწავლობ, ესე გამაგებ ანატომიას არ ვასწავლობ. 20 წლის გოგოს აგებულებას რო 80 წლის ბონდო ჩიხლაძე გასწავლის, გული რა ფერდოობია გეიგე. არა, ისე ახლა ბატონო დირექტორო. ლოგიკას არ არის მოკლებული, ლოგიკის გაკვეთილებს არ აცდენს ეთყობა ბავშვი და არ ვიცი ბატონო, გითხარით რომ სწავლაში არ ვარ არაფერს არ სწავლობ საერთოდ. ყოფა-ქცევაში უყურებთ როგორიც არის, არაფერს არ აკეთებს და არის ასეთი იუმორს ისმის მატო და ეგ იცის მატო და მოგვიშალა მთელ სკოლას ნერვები და აგერ არის ბატონო, რა თმინდათ, აგერ არის. ნახეთ, ნიშნების ფურცელი, გაეცანით. აგერ არის, გაეცანით, რა ნიშნები ყავს და როგორ ყავს და როგორ იქცევა, მიხვდებით თქვენ თვითონ. ქართული 2. კი ბატონო. მათემატიკა 2, გეომეტრია 2, ფიზიკა 2, გეოგრაფია 2, მუსიკა 10. ბატონო. ყველაფერი 2, მუსიკა 10. მამა, მომესმინე ყველაფერში თუ ორიანები ყავს, რა გამღერებს? ოჯახაშენებული ერთი გამაგებია რა. რა გამღერებს? ეს გაუმართლო. წამოდი შენ სახლში, გამოდი სახლში, შენ მოგხედავ მე შენ. შენ თუ ნოტებზე არ გამღერებ დღეს მართლა და გეოგრაფია და ფიზიკა, მაგასაც ნახავ შენ. ეს დიოგენე ამბობდა დათ ესე თხილი, ამოვა თხილი, რაცაა მამა, ის არის შვილი. აი ამაში.